მოგესალმებით, პირველები პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას ახალამბებს ნატა ქაჯაია გაგაცნობთ. ექიმები ამ წუთებში 32 წლის მამაკაცის გადარჩენას ცდილობენ. ახალგაზრდა ბოკერიას კლინიკაში მრავლობითი დაზიანებები და მოტეხილობები შეიყვანეს. Პაციენტი ეთნიკურად აზერბაიჯანელია. პირველებმა გაარკვია, რომ დაშავებული ის მამაკაცია, ვისაც პოლიცია ეძებდა სამგორში. დევნის ოპერაცია მთელი ღამე მიმდინარეობდა. გამოძიებამ ახლა უნდა გვითხრას, რა მოხდა თბილისში. Ეთნიკურად აზერბაიჯანელი პროტესტის ნიშნად თავად გადმოხტა მაღალსართულიანი კორპუსიდან თუ გადმოაგდეს. Პირდაპირ ეთერში ვთავთ კლინიკას, სადაც უმძიმესი პაციენტია მოთავსებული, იქ ჩვენი ჟურნალისტი სოფონია ორი მუშაობს. 32 წლის ვულგარ ისმაილოვი, ეს არის პირი, რომლის გადარჩენასაც ამ წუთებში ბოკერიას სახელობის კლინიკის მედიკოსები ცდილობენ. ის მრავლობითი მოტეხილობებით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ სამართალდამცველებთან ერთად გუშინ გვიან ღამით მოათავსა კლინიკაში. კომატოზურ მდგომარეობაში იქნა შემოყვანილი 32 წლის კაცის ავადმყოფოში და ამ დრომდე გაურკვეველია, არ იციან მედიკოსებმა როგორ მიიღო მოტეხილობები 32 წლის კაცმა. თუმცა პირველებმა გავარკვიეთ, რომ შემთხვევის ადგილზე მისულ 112-ის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას ადგილზე დახვდნენ სამართალდამცველები, რომლებმაც ექიმებს უთხრეს, რომ მამაკაცმა დაზიანებები სიმაღლიდან ვარდნის შედეგად მიიღო. ჩვენი ინფორმაციით, ვიდრე მამაკაცი გადაწყვეტდა, რომ ეს ჯერჯერობით უცნობია, გადმოხდა თუ არა თავად მამაკაცი მესამე სართულიდან კორპუსის ფანჯრიდან, თუმცა კრიმინალ ორი პოლიციის თანამშრომლებმა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას უთხრეს, რომ მამაკასთან იყვნენ შემთხვევამდე მისულები გამოსაკითხად. ის სავარაუდოდ იყო ქურდობის ფაქტზე ეჭვმიტანილი და სამართალდამცველებს სურდათ, რომ მისგან მიეღოთ დამატებითი ინფორმაცია, რა დროსაც მოხდა შემთხვევა. ჯერჯერობით უცნობია, რა მოხდა ბინაში, სადაც იმყოფებოდნენ სამართალდამცველები და იქ იმყოფებოდა ეთნიკურად აზერბაიჯანელი 32 წლის მამაკაცი. თუმცა ვიცით ის, რომ მამაკაცმა დაზიანებები სწორედ სიმაღლის დან ვარდნის შედეგად მიიღო. რატო მიიღო ეს გადაწყვეტილება, ვინ მიიყვანა ამ მდგომარეობამდე, ჩვენთვის ჯერჯერობით არის უცნობი. შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტებას აკეთებენ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ამბობენ, რომ პოლიცია ნამდვილად იყო დაინტერესებული 32 წლის კაცის გამოკითხვით, ვინაიდან ის ქურდობის სისხლის სამართლის ერთ-ერთ ფაქტზე იყო შემჩნეული და პოლიცია სურდა მისი გამოკითხვა. თუმცა რა მოხდა შემთხვევის ადგილზე, დამატებით განმარტებებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ჯერჯერობით არ აკეთებს. Полиция თუ მეთვალყურეობს, ვთქვათ, მიმეს რომელიმე პაციენტს საბადრაგო სამსახური თუ იცავს, გაქვთ ინფორმაცია თქვენ ამაზე? გუშინ შემოყვანილ პაციენტზე მოტეხილობები პოლიცია შემოყვა თუ არა, ეს მაინც იყო მიცით? გუშინ არ ვიყავი. პაციენტს ხوار მოყვებიან? გუშინ არ ვიყავი. გუშინ წინ შემოიყვანეს ხო? ვერ გეტყვით. გუშინ მოტეხილობები თან შემოიყვანეს რეანიმაციაში? გადმოვარდნილი პაციენტი. მის შესახებ მინდა ინფორმაცია პირველად. მდგომარეობა მძიმეა, შეიძლება ასე უფრო სხვადან არჩენს პირადი ინფორმაცია. რეანიმაციაში იმყოფება ხო? მოყო პოლიცია უბრალოდ ხო შემოყვანის დროს სავარაუდოდ? მე მგონი კი. რამდენი წლის არის პაციენტი? 32. რა მოხდა ამასთან დაკავშირებით, ხომ არიცით, ანუ თავად გადმოვარდა თუ გადმოხტა, გადმოაგდეს, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გაქვთ? არა, რა თქმა უნდა. ვარდა არის სერიოზული და თავის დაზიანება აღარ არის, მარტივი ქრისი და მე აღარ ვარ რეაგირებაციის გზვადეთი, ამიტომ ხა ეს რაც ერთმანეთში ვიცით ხომ ხდები. ეს არის რა. შემთხვევა სამგორის რაიონში მოხდა. ჩვენი ინფორმაციით 32 წლის კაცი, რომელიც ახლა კომატოზურ მდგომარეობაშია, შემთხვევამდე მის მეგობარ მამაკასთან იმყოფებოდა საცხოვრებელ სახლში, როდესაც სამართალდამცველები ცდილობდნენ, რომ ის გამოეკითხათ, რა მოხდა, რატო მიიღო მან ეს გადაწყვეტილება, რა მოხდა ზოგადად შემთხვევის ადგილზე. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია თავად უკეთიც ის მამაკაცმა, თუმცა როგორც გითხარით, ის ახლა კომატოზურ მდგომარეობაშია, მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე, როგორც ამას კლინიკის მედიკოსები განმარტავენ. ჯერჯერობით ბუნებრივია სამართალდამცველებს ის არ გამოუკითხავთ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ ფაქტზე გამოძიება უკვე თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაიწყო.
მადლობა სოფო. სოფო ნიაური განაგრძობს ამ თემაზე მუშაობას და უფრო მეც მოგიყვებათ შემდეგ გამოშვებაში. სოფელი მარელისი ამდრომდე ყურადღების ცენტრშია. ხარაგაულში მეწყერში მოყოლილი 77 წლის მამაკაცის პოვნას ვერ ახერხებენ. ადგილზე ცოცხალი ძალა, მძიმე ტექნიკა და კინოლოგი ძაღლები მუშაობს. მეწყრული პროცესები იმერეთში ახლაც გრძელდება. მიწისგან გაწმენდილი რკინიგზის რელსების სტიქია მისევ დაფარა. მთელს ტერიტორიაზე უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები მოქმედებს. ჯერ უცნობია, როდის აღდგება მატარებლების მოძრაობა. გიორგი დვალიშვილი უნდა ჩართო სტიქის ზონიდან. გიორგი, ველოდები ჩვენგან ბოლო ცნობებს რა ეტაპზეა ძიების ოპერაცია პირველ რიგში? ამასთან დაკავშირებით მოგვეწოდე ბოლო ინფორმაცია. ძიების ოპერაცია 77 წლის კაცის ძებნის ოპერაცია ჯერჯერობით უშედეგოდ გრძელდება. დავიწყებ ბოლო სიახლეებით. შეიძლება ითქვას, რომ მარელისში ყოველწუთიერად იცვლება მდგომარეობა. ოპერატორს ვთხოვ კადრში გვაჩვენოს ლიან დაგები, რომელიც ჯერ კიდევ რამდენიმე წუთის წინ გაწმენდილი იყო, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ აქ მეწყრული პროცესები შეუქცევადად გრძელდება და ეს გაწმენდილი ლიან დაგების მონაკვეთი კვლავ ჩამოვიდა ზემოდან მეწყერი მიწის მასა და როგორც კატში ცხედავთ, კვლავ გასაწმენდია ეს მონაკვეთი. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ სარკინიგზო მოძრაობის გახსნის სავარაუდოდ თარიღი კიდევ გახანგრძლივდა, რადგან როგორც ნახეთ პირდაპირ ეთერში, მეწყრული პროცესები გრძელდება და ლიანდაგებზე კვლავ არის გადმოსული მიწის მასა. ტექნიკა საკმაოდ უჭირს მუშაობა აღნიშნულ რელიეფზე, რაც კიდევ უფრო ართულებს ადგილზე არსებულ ვითარებას. როგორც უკვე გითხარით, 77 წლის მამაკაცის ძებნა კვლავ უშედეგოდ გრძელდება. როგორც თვითმხილველები და სოფლის მოსახლეობა აცხადებს, გუშინ საღამოს საათებში დაიძრა მეწყერი აღნიშნულ ტერიტორიაზე, სადაც სხვათა შორის სამანქანო მოძრაობა იყო. სოფელში ამბობენ, რომ მოსახლეობა მასშტაბურ ტრაგედიას გადაურჩა, რადგან თუ კი აქ ინტენსიური იქნებოდა მანქანების მოძრაობა, შესაძლებელი იქნებოდა კიდე უფრო დიდი ტრაგედია დატრიალებულიყო ადგილზე. თუმცა საღამოს საათებში მოხდა აღნიშნული შემთხვევა. აქედან გამომდინარე, აქ სამანქანო მოძრაობა არ იყო, თუმცა მამაკაცი, რომელიც ფეხით გადაადგილდებოდა, პენსიონერი მოყვა აღნიშნულ მეწყერში, რომლის ძებნის სამუშაობიც, როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით უშედეგოდ გრძელდება. რომელ საათზე მოხდა ეს სამუშაო? 6-ის მერე. ჩვენ რო წავედით მუშახელი, სამუშაო საათებს მერე მოხდა. ნალექი, აი გადახედით დინარეს და დაინახავთ წყალის ად არის გასული. ნალექის გამო რა. რა გაიგებს ან როდის მოხდა დინარეს და შორი? არის ხარაფერი ფრესკორი, მომუშავეები როვნებები ვარ და არის. დიდი დრო დაჭირდება ისე საკმაოდ. აწავი შეახლა. დაჭირდება რა თქმა უნდა. ზოგი დიდი მასალა. სამანქანო გზა გადიოდა ჩოვლებრივი და რა. ჩამოიშალა. ჩამოწოდე ეგა. ზემოთ საფრები სხვა არ არის. არა. საღამოსკენ ეგრე მე მგონი 7 საათისკენ რაღაც მიწა დაძრულა. სამანქანე გზა არის და ანუ გზა, ანუ ხიდი შენდებოდა, ჩვეულებრივად მანქანები მოძრაობდნენ, კომპანიის მანქანები და ანუ საშუალება არაფერი არ ყოფილა და რავი ეთყობა წვიმემან და სტიქიამ რაღაცა ნაპრალი გაიჩინა და ეხლა ჩამოვიდა. როგორც მეწყერში მოყოლილი პენსიონერის შვილი აცხადებს, მისი მამა დაკარგული პირუტყვის საძებნელად იყო წამოსული, რადგან ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში აქ შეუჩერებლად წვიმდა. უხმა ნალექმა არაერთი პრობლემა შექმნა, დაიტბორა სახლები. საბოლოოდ კი მეწყერი ჩამოწვა რკინიგზის მიმდებარე ტერიტორიაზე და როგორც უკვე გითხარით, ადგილზე კვლავ გრძელდება 77 წლის მამაკაცის ძებნის სამუშაოები. მადლობა. მადლობა გიორგი. გიორგი დვალიშვილი გვერთვებოდა ხარაგაულიდან პირდაპირ ეთერში. ცნობილი ქართული გვარების სანქციების სიაში მაიკ მაკფოლის სკანდალური ინტერვიუს შემდეგ ოპოზიცია აცხადებს, რომ ბიძინა ივანიშვილის და მთავრობის წევრების გარდა დასავლური სანქციები ემუქრება თამაზ გაიაშვილს, საქართველოს ავიახაზების დამფუძნებელს. რადიო თავისუფლებასთან მაკფოლი დაადასტურა, რომ სჯელობა ინდივიდუალური პირების გარდა ორგანიზაციებზეც მიმდინარეობს, რადგან ისინი რუსეთს ეხმარებიან. მაკფოლი ვოლოდიმერ ზელენსკის მიერ შექმნილი სანქციების ჯგუფის კოორდინატორია. გუგა არჩვაძე განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. გუგა, გითხარი, რა ეჭვები აქვთ ოპოზიციაში კიდევ, რომელიც ცნობილი ქართული გვარია სანქციების სიაში?
ოპოზიცია შეეჭვიათ, რომ შესაძლოა საერთაშორისო სანქციების სიაში მოხვდეს თავად ბიძინა ივანიშვილიც და რა თქმა უნდა მასთან დაკავშირებული ყველა ის ბიზნესმენი, რომელიც დღემდე ფულს რუსეთში შოულობს და სწორედ რუსული ფულით მდიდრდება. გუშინ მაკფოლმა პირდაპირ თქვა, რომ უკვე მიდის მოლაპარაკებები, რომ ახალ სანქციების სიაში მოხვდება ქართული გვარები და ქართული კომპანიებიც, რამაც ავტომატურად გააჩინა განცდა და არ გამორიცხა, რომ შესაძლოა ერთ-ერთი პირველი, ვინც ამ სიაში მოხვდეს, იყოს ჯორჯიან ეირვეისი, რადგან სწორედ გუშინ მოაწერა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ხელი 10 წლიან დოკუმენტს და 10 წლის განმავლობაში ქართულ ავიახაზებს დაუწესდებათ შეზღუდები და ქართული ავიახომალდებისთვის ჩაიკეტება უკრაინულიცა, თუმცა ოპოზიციაში არ გამორიცხავენ, რომ ახლა შესაძლებელია საერთაშორისო მიმართულებითაც ამ მხრივ იყოს ახალი გამოწვევები და აირძენას ჩაეკეტოს ცა ასევე ევროკავშირის ქვეყნებშიც. თუმცა გარდა ამისა, საინტერესო მოსაზრებებსაც ავითარებენ პოლიტიკოსები, ამბობენ, რომ რასაც ახლა ოცნების ხელისუფლება აკეთებს, ეს არის პირდაპირ ღალატი ქვეყნის წინაშე, რადგან საქართველო ყოველთვის მოიაზრებოდა ერთ-ერთ იმ ქვეყნად, რომელიც არის რუსეთის მიერ ოკუპირებული და ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, რომელიც წესით უნდა იყოს დაპირისპირებაში რუსეთთან. თუმცა ახლა პოლიტიკოსების შეფასებით გვაქვს ვითარება, როდესაც ჩვენი ქვეყნის მისამართით არ წყდება კრიტიკა დასავლეთიდან, ამბობენ, რომ სანქციებს დაუწესებენ საქართველოში მყოფ ადამიანებს და ამბობენ იმასაც, რომ კარგია, როდესაც მაკფოლი ამბობს იმას, რომ სანქციები არათუ ქვეყანას, არამედ კერძო კომპანიებს და კონკრეტულ ადამიანებს დაუწესდება და ამ ადამიანებში, რა თქმა უნდა, მოიაზრებენ ქართულ ოცნებასთან დაახლოებულ პირებს. მაკფოლის განცხადებაც ასახად მიუთითებს იმაზე, რომ ლელო იყო მართალი მაშინ, როცა საუბრობდა სანქციების გვერდისავლის პროცესს საქართველოში ხელისუფლებასთან დაკავშირებული პირების მხრიდან, ხელისუფლების წარმომადგენლები და მათთან აფილირებული პირები ყოველდღიურად არღვევენ მორალურ და პოლიტიკურ კანონს, როცა სანქციების გვერდისავლაში ეხმარებიან რუსეთს. ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ქართული ოცნება ღალატობს საკუთარ ხალხს და საკუთარ სახელმწიფოს. ფიქრობ, მათ შორის სანქციების ჯგუფის ვიზიტიც იყო გათხილება, რომ საქართველო არის ხუთ ქვეყანას შორის, რომელსაც განსაკუთრებული სიფრთხილე მართებს, და ეს გათხილება ფიქრობ პრევენციული გზით მნიშვნელოვან შესაძლებლობას ქმნის საქართველოსთვის, ისევე როგორც ეს განცხადება სანქციებზე შეიძლება ჩავთქვათ ყველაზე ცოტა გაფრთხილება. შეერთებული შტატები შეშფოთებულია ამასთან დაკავშირებით და გიდასტურებთ, ახლა ხან დავბრუნდით შეერთებული შტატებიდან და ყველა უცხებაში ისმის კითხვები, რომ რატომ არის გაზრდილი ასეთ ვირდბურნვა რუსეთთან, კონკრეტულ ციფრებზე არის საუბარი და ამას ემატება რუსეთის საბაჟოს ხელმძღვანელის ოფიციალური განმარტება, რომ ჩვენ გავარღვიეთ სანქციები ლარსის პუნქტის მეშვეობით. ამიტომ ამაზე არის ძალიან ბევრი კითხვები და შესაბამისად თუ ვინმე ამაში არის ჩართული ქართული მხრიდან, მათზე იქნება ძალიან მწვავე რეაქცია, ამაზე ჩვენც დაგვიდასტურეს შეერთებულ შტატებში. ახალი გზა, რომელიც აგრესორმა რუსეთმა საქართველოსთან აღდგენილი ავიამიმოსვლით გაჭრა, შეშფოთებას იწვევს შტატებშიც. კელი დეგნანმა გააკეთა კომენტარი აირზენას დასანქცირების შემდეგ და როგორც ამერიკელი დიპლომატი ამბობს, იმის ნაცვლად, რომ ახლა ჩვენი ქვეყანა უერთდებოდეს დასავლეთის სანქციებს იმისთვის, რომ რუსეთის მოქალაქეებს უქმნიდეთ უფრო მეტ დისკომფორტს, ამის ნაცვლად ყველაფერი პირიქით ხდება და საქართველოს მთავრობა ამ შემთხვევაში და ჩვენი ქვეყანაც გამოდის პარტნიორი ერთგვარად რუსეთის მოქალაქეებისთვის და მოკავშირე იმისთვის, რომ მათ დისკომფორტის გარეშე შეძლონ რუსეთიდან საქართველოში და საქართველოდან უკვე ევროპაში გადაფრენა. What we have said repeatedly is პირდაპირი ფრენები იმიტომ იწვევს შეშფოთებას, რომ ეს არის საშუალება მეტი რუსეთის მოქალაქის ჩამოსასვლელად საქართველოში და შემდეგ საქართველო გამოიყენება მათთვის ევროპაში წასასვლელად. მაშინ როდესაც მათთვის ევროპამ კარი ჩაკეტა, ეს ზეწოლის ერთ-ერთი მექანიზმია. ევროპა არ იღებს რუსულ თვითფრინავებს. ამ შემთხვევაში კი აღდგენილი ფრენები ხელს უწყობს მათ ევროპაში გასასვლელად. ეს სანქციები კი ემსახურება იმას, რომ რუსეთს შეექმნას დისკომფორტი და მოხდეს ზეწოლა. საქართველო კი ახლა გამოიყენება როგორც გზა რუსეთ ის მოქალაქეებისთვის ევროპისკენ. ერმაგ მაკფოლის საერთაშორისო სანქციების ჯგუფის კოორდინატორმა ეს საკმაოდ სკანდალური განცხადება რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა, თუმცა ამ დრომდე ამ ყველაფერს არ გამოხმაურებია ქართული ოცნების ხელისუფლება, ისევე როგორც დუმილით შეხვდა კობახიძე ღარიბაშვილის გუნდი აირზენას დასანქცირებას. აირზენა გუშინ ვოლოდიმირ ზელენსკიმ დაასანქცირა. მადლობა გუგა, პირდაპირ ეთერში გუგა არჩვაძე საუბრობდა.
ძალადობის გახშირებულ შემთხვევებს ეხმაურება კელი დეგნანი. შეერთებული შტატების ელჩი პრაქტიკულად პარალელს 90-იან წლებთან ავლებს, როცა მოქალაქებს შეერაღებული პირები ქუჩაში ხვდებოდნენ და უსწორდებოდნენ. ქართული ოცნების მხარდამჭერები მართველი პარტიის ლიდერების წახალისებით ბოლო პერიოდში გააქტიურებული არიან. იძალადეს ოპოზიციონერ პოლიტიკოსებზე, მედიის წარმომადგენლებზე, სასტიკად სცემეს ტელეკომპანია ფორმულას ერთ-ერთი დამფუძნებელი მიშა მშულდაც. არ ვიცი დეტალები ამ საქმესთან დაკავშირებით, თუმცა მოქალაქეებზე თავდასხმა შეშფოთების საგანია. მით უმეტეს ქართველებისთვის, რომელთაც ეს 90-იან წლებს ახსენებს. რადგან დაკავებულია ბრალდებული პირი, ეს ნიშნავს, რომ საკითხს სერიოზულად უდგებიან. ჩვენ ვგმობთ ძალადობას. Პრემიერის და საპატრიარქოს იდენტური განცხადებები. საქართველოს საპატრიარქოსთვისაც მიუღებელი და დაუშვებელია LGBT კვირეული ჩატარება. ისინი თბილისი პრაიდის ღონისძიებებს გაუკუღმართებული ცხოვრების წესის დანერგვის მცდელობად მოიხსენიებენ. ამიტომ მხარს უჭერენ LGBT პროპაგანდის საკანონმდებლო გზით დარეგულირებას. Არის თუ არა საქართველო დღეს უფრო ძლიერი თავდაცვის უნარიანობის კუთხით, ვიდრე ის იყო უკრაინაში ომის დაწყებამდე. Ეს იყო ერთადერთი კითხვა, რომელსაც სალომე ზურაბიშვილმა მედიასთან შეხვედრაზე არ უპასუხა, მაგრამ დუმილით უფრო მეტი რამ თქვა. Გამოდის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას მომატებული რუსული საფრთხეების ფონზე არ დაუწყია ზრუნვა არც ჯარის გაძლიერებაზე და არც შეიარაღებაზე, რაც რუსეთის მეზობელი ქვეყნისთვის დიდი საშიშროება და რისკია. გარდა ამისა, სალომე ზურაბიშვილი ის ვრცელი ინტერვიუდან გავიგეთ, რომ საქართველოს მთავრობამ არ მისცა პრეზიდენტს უფლება წაეყვანა ევროპარლამენტში ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. Და მთავარი, ზურაბიშვილი პოლარიზაციის ხელშემწყობად ქვეყანაში პრემიერს ირაკლი ღარიბაშვილს ასახელებს. ძალიან სწორი აქცენტებით და ძალიან ღიად და ცხადად ილაპარაკა იმაზე, რომ მაშინ, როდესაც ჩვენ გავართ ისტორიული არჩევანის წინაშე, მაშინ როცა ჩავლოდებით ისტორიულ შესაძლებლობას, მივიღებთ თუ არა ჩვენ კანდიდატის სტატუსს და მაშინ როცა ხელისუფლება ყველაფერს უნდა აკეთებდეს იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, ხელისუფლება აკეთებს პირიქით იმის გათვალისწინებით, რომ რუსული ოცნება არის აბსოლუტურად არაადეკვატური, მაქვს მოლოდინი, რომ მათ შეიძლება ასევე კიდე რამე სადამსჯელო ღონისძიება მოიფიქროს საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ. პრეზიდენტი როგორც ქვეყნის უმაღლესი მთავარ სარდალი ამ მოცემულობაში, როდესაც საქართველოს უსაფრთხოებას აქვს მნიშვნელოვანი გამოწვევა რუსული აგრესიიდან გამომდინარე და მაშინ როდესაც ხომ ხედავთ ქართული ოცნების მხრიდან დრამატულ შემცირებას თავდაცვის ბიუჯეტის თვლიანში და პროდუქტთან მიმართებაში, სწორი იყო პასუხის არ გაცემა, რაც ასევე პასუხია, რაც ქალმა დეპუტატებმა უარი უთხრეს პრეზიდენტს საყოლოდნენ ბრიუსელსა და სტრასბურგში და როდესაც დემარში მოაწყეს საერთაშორისო კონფერენცია, სადაც საკმაოდ მაღალი დონის სტუმრები იყვნენ ჩამოსულები, ეს კიდევ ერთი გზავნილია, რომ არათუ ისინი დეპოლარიზაციას აპირებენ, არამედ უპირისპირდებიან ზოგადად ქვეყნის ევროპულ ვექტორს. გამოჩნდა, რომ ქართული ოცნება არათუ იცავს მშვიდობას ქვეყანაში, არამედ საფრთხეს უქმნის. სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა ძალიან სწორი აქცენტები და მისასალმებელია, რომ პრეზიდენტი იგივე აზრზეა, რაზეც ოპოზიციური პარტიები უკვე წლებია საუბრობთ. ერთადერთი, რაც მე დამაკლა და მაკლია ქალბატონი პრეზიდენტისაგან, ეს არის ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმის შეფასება. მისი აზრი არის თუ არა საქართველოში ოლიგარქიული რეჟიმი და არის თუ არა ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქი, რომელმაც მიიტაცა ხელისუფლება. ლევან ხაბეიშვილს ამჯერად თბილისის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეები დაუპირისპირდნენ. 14 ადამიანი ერთობლივ წერილს აქვეყნებს, სადაც შავი თეთრზე წერია, რომ ნაციონალური მოძრაობის ახალი თავმჯდომარე პარტიას ასუსტებს და შეუსაბამოდ იქცევა. ერთ-ერთ მაგალითად მოყვანილია მოქმედი მენეჯმენტის გადაწყვეტილება გარიყოს პარტიიდან ყველა, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს. რაიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეები აღიარებენ, რომ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია არასწორი მოქმედებების გამო გახლეჩილია. პარტიას, რომელსაც სურს დარჩეს მეინსტრიმ პარტია და 2024 წელს გადამწყვეტი როლი შეასრულოს ამ ხელისუფლების შეცვლაში, ესეთი ადამიანების გარიყვა ძალიან ძვირად დაუჯდება. ჩემთვის ვირფასია ეს პარტია და სწორედ ამიტომ საუბრობ დღეს ამ პრობლემებზე. ხუთი დღის შემდეგ, რაც ლევან ხაბეიშვილი აირჩიეს, დაიწყო უსამართლობების კასკადი. ჯერ პირველი ის, რომ მან დაშარა უსამართლოდ პოლიციაბჭო, ეს ლევანის გადაწყვეტილება უფრო არ მგონია, მაგრამ
ლევანის ესე ფიქრობ რომ მან დაარავინ არაფერს არ ეკითხება ლევანის გადაწყვეტილებას ლევანი ფაქტიურად ფორმალური თავმჯდომარეა პრაქტიკულად არჩევნების შემდეგ რომელიც აღიარა ორივე მხარემ ყველა მხარემ მათ შორის თავმჯდომარემ ნიკამელიამ მიულოცა უსურვა წარმატებები და პარტია ემართათ სიმართლე და ღირსებით ფაქტიურად მეხუთე დღეს მართველობისა დაიწყო პრინციპით ვინც ჩემთან არ არის ის ჩემი მტერია საფრანგეთში პროტესტი არ ცხრება 17 წლის ალჟირელი გოგონას მკვლელობის შემდეგ პარიზში მასობრივი გამოსვლებია მომიტინგეები პარიზის მერის ოჯახს დაესხნენ თავს აქციის მონაწილეები საცხოვრებელ სახლს ჯერ მანქანით დაეჯახნენ შემდეგ კი ცეცხლის დაშავებულია პარიზის მერის მეუღლე და შვილი არეულობა დედაქალაქის რამდენიმე უბანშიც გრძელდება მოქალაქეები პროტესტის ნიშნად ავტომობილებს წვავენ და შენობებს აზიანებენ დაკავებულია ასობით მომიტინგე ადგილობრივი პოლიციის ცნობით მხოლოდ გასულ ღამეს 700 ადამიანი დააპატიმრეს. მასობრივი დემონსტრაციები პოლიციის თანამშრომლის გადაწყვეტილებას მოყვა, რომელმაც უფლებამოსილებას გადააჭარბა და ძალა გამოიყენა. სამართალდამცველმა 17 წლის გოგონას მხოლოდ იმიტომ ესროლა, რომ ავტომობილით მოძრაობის წესები დაარღვია. პოლიციელი ახლა დაკავებულია. Protesters, savage hordes and vermin has compounded the perception that French police Challengeში გრანელის პარკში ლიტერატურული ფესტივალი გაიხსნა. ხონიზების ფარგლებში 2 დღის განმავლობაში ჩატარდება წიგნების გამოფენა გაყიდვა. სტუმრები კი სპეციალური ფასდაკლებებით ისარგებლებენ. ფესტივალში 200-მდე გამომცემლობა და 27 ავტორი იღებს მონაწილეობას. ხონიზება ლელოს ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ და Challengeხის მერმა გია ხარშილავამ გახსნეს. მეორეც ტარდება ფესტივალი, ციგნის ფესტივალი ტალენჯიხაში, გრანელის სახელობის. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო ყველა გამომცემელს, რომელიც ჩამოვიდა, 18 გამომცემელია ჩამოსული, 50 მწერალი და პოეტია ჩამოსული და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ტალენჯიხელებს, რომლებიც ასე დიდი ინტერესით, ახალგაზრდებს განსაკუთრებით, ესე დიდი ინტერესით ელოდებიან და მონაწილეობენ ამ ფესტივალში. მე ვფიქრობ, ჩვენი მომავალი ხოლმე აღმავლობა არის დაფუძნებული ციკთან დაბურნებასთან, განათლებასთან და რაც ყველაზე მთავარია, ეს ფესტივალი გაგრძელდება ჩალენჯიხაში და მე ვისურვებდი რომ მსგავსი ფესტივალი გაგრძელდეს მთელი საქართველოს მასშტაბით, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახალგაზრდა ადამიანი, რომელიმე მუნიციპალიტეტიდან, რომელიც კითხულობს ციკს და აქვს საშუალება ხელი ჩამოართვას, გაესაუბროს, კითხვები დაუსვას იმ ციგნის ავტორს. აქაური საზოგადოება არის განსაკუთრებულად კითხველი, განსაკუთრებული კულტურის მქონე, ძალიან ჩანს. ამიტომ აქ დაბრუნება, გავდა სახლში დაბრუნება, ყოველ შემთხვევაში იმ ადგილას დაბრუნება, სადაც გელოდებიან და სადაც იცი, რომ შენ სიტყვას პატივს ცემენ სპინძლები, არიან ადამიანები, რომლებსაც ბევრი აქვთ სათქმელი და გასაზიარებელი და ჩვენთვის როგორც ავტორებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, არა მხოლოდ ინფორმაციის, არამედ ემოციის, რომ ჩვენს წერილს ნამდვილად აქვს აზრი. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის ეთერში ვბრუნდებით 3 საათზე. ეს ყველა სიახლეს გაიცანეთ ჩვენს ვებგვერდზე და ვებგვერდში.